საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურის სააგიტაციო პერიოდი საკმაოდ პასიურად მიმდინარეობს. საჯარო შეხვედრები და დაპირებები უკვე წარსულს ჩაბარდა. წინა საარჩევნო განწყობას ქალაქის სხვადასხვა ადგილებზე გაკრული კანდიდატთა საარჩევნო პლაკატები ქმნიან მხოლოდ. ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივ ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ გამარჯვებაზე არიან ორიენტირებულნი და ბოლომდე იბრძოლებენ. მათი კანდიდატი ბექა ბასილაია თავის მოწინააღმდეგეს დებატებში იწვევს და ამბობს, რომ ეს აუცილებელია, რათა მოსახლეობამ სწორი არჩევანი გააკეთოს. და მე ვთხოვ ჩვენს ამომრჩეველს, ყველა ფოთელს, რომ აუცილებლად მოვიდნენ არჩევნებზე და დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეორე ტურის წინ გაიმართოს დებატები, გაიმართოს დებატები იმ კანდიდატებს შორის, ვინც მეორე ტურში მონაწილეობთ და მე თქვენი ეთერის მეშვეობით ჩვენს კონკურენტს პირდაპირ მოვუწოდებ, რადგანაც მოსახლეობამ უნდა გადაწყვიტოს სწორედ დებატების ჯანსაღი აზრთა გაცვლა გამოცვლისა და დისკუსიის შემდეგ უნდა მიიღოს საზოგადოებამ გადაწყვეტილება, ხო, ვის დაუჭიროს მხარი. სანდრა რულოვსის მიერ კანდიდატურის მოხსნასთან დაკავშირებით ბასილაიამ განაცხადა, რომ ეს არ იყო გამარჯვების იმედის დაკარგვის გამო გადადგმული ნაბიჯი და რომ არა გაყალბება მას პირველ ტურშივე უნდა გაემარჯვა. პირველ ტურში მთელ რიგ უბნებზე ქონდა როგორც გაყალბებას, ისე მოსყიდვას, ისე სხვადასხვა ტიპის კანონდარღვევებს ადგილი პირველ ტურებში და ზოგიერთმა კანდიდატმა შეიძლება სწორედაც იმის გამო, რომ მომავალში მისი მხარდამჭერები ააცილოს სხვადასხვა უკანონო ზეწოლას და ზემოქმედებას და ჩვენ ვიცით ხო სუსის აქტიური ჩარევა, ჩვენ ვიცით პოლიციის აქტიური ჩარევა, ჩვენ ვიცით კრიმინალური სამყაროს აქტიური ჩარევა საარჩევნო პროცესში ქართული ოცნების სასარგებლოდ. და აი ამ პროცესისგან თავის მხარდამჭერების დასაცავად როგორც ჩვენ მოვისმინეთ მის განცხადებაში, იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. რამდენად სწორია ან არასწორი ეს გადაწყვეტილება? ეს უშუალოდ ამ კანდიდატის გადასაწყვეტია, ხოლო მე ფოთში მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს მხარდამჭერებთან დაკავშირებით 1000 გვარ მანიპულაციას, 1000 გვარ ზეწოლას და შინებას მიმართავს ადმინისტრაციული მანქანა და ჩინოვნიკური ბიუროკრატია ამ ქალაქის, ასევე სუსი იქნება ეს თუ კრიმინალური სამყარო, ჩვენ მაინც არ შევეგუებით ამ ვითარებას და მეორე ტურში ბოლომდე ვიბრძოლებთ გამარჯვებისთვის. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის გამოწვევას დებატებზე თუ რა გამოხმაურება მოყვა სახელისუფლებელ გუნდიდან, ხვალ შემოგთავაზებთ.